ჰეიო, კონცერტებო, ჰეიო. ჰეიო. დავიწყოთ მოკლედ დღევანდელი ვიდეო. ვერ ხედავ იმას მონიტორს და კარგად თბილისის გარშემო ასეთი პეიჯი. გიორგი ნაზღაიძესთან ერთად. რომასწრელი. ვერ ვიყავ მონიტორს რა ვიდეო თბილისის გარშემო. ეხლა ვარ სად მსხალ დიდი სოფელი ეგეთია. აგე. და აქედან 2 კილომეტრი ზევით ტყეში. ჩვენი ლიდერი. აი ბუნება, ავადეთ რა. ახლა ზევით რა იქნება. რა იპოვე? ვიფიქრეთ სიყვი იქნებოდა, გაიგე? და რა აღმოჩნდა? ვიღაც დატოვებს რა, არაფერი. მოიპარეს. სახელი, წაუღიეთ. მოუპარიათ. ის გამოფხიზ. მაშინ. ვედი ყია რა ახლა. არა, დიდი ხევებიც. ნუ ახაი აი ხედე ზევით. აი ადგილას მივდივართ რა. აგერ ჯგუფი ვისვენებთ. წყაროზე ჩამოვედით აქ ჩასაცილებლად. რა გარეცხო რა აზრი აქვს ჩადა. მან რა ეხლა რა აზრი? მან რატო შევუდგე? გაწირო, აუშვით. დამაცავი რო გადავიმოსოთ. ეს ბლოგი თამე დაიდება თუ თქვენ ისე იღებთ. დაიდება კი. YouTube-ს ბლოგზე. ეს მოგაუჭე ბერეილა მარაკე. აუ რა? აჰა, яшენი. არა და ეგრო გადასულიყო უეჭველი ქულა იყო. აბა ზოგადად მოუჩემი მიწოდები. შეწვალე ჩავწდები. შენ გონი ადგილის გამოვაგებ? აფსაროგებ ასე. რას არაგებ? რა წავაგე? რა წააგე და რა ქვია, ფრენბურთი წააგე. ოუ, ვისო. რა ხამაზი აქვს მე რაბე? ჰა? ეს სასიარულო არის. ვიც? ხეშელო. მაგით არ დადგე. რომ მოხსნას ხიდან. არ გაიჭრა შუაზე. ეს იძახი მე. აუ, მაგარი ადგილია ძალიან. საათლად ჩანს ეტამოდი და საათლად. ძალიან მაგარი ადგილია და ხალხი მით უმეტეს. ექშლიან, აუ, რაშლიან არ ვიცი, მაგას განახებთ მე რა. დადექი რო? ბჭო, რა მაგარ ვიდეოს იღებს ე? ოო. ჩემი, ნახე. ერთი გადამიგე რა. მენაცვალა. არა, წავიდე. აი, გაიმინ. ორიც და წავედი წყალზე. მარტო მუშაობ ბიჭო? ის. მოკლედ აგერ უკან ბანაკია დაინახავთ ალბათ. და ეს არის გზა ხემდე, ანუ ხესთან მივალთ და სპეციალური ხია, იგივე. ეს ძალიან შორსაც არ წავალთ. აი, მოვეფარებით თვალს და ნუ რასიფარე გაიხედე მო. რა. დღესავით ნათელი, აბა. კაი განამართლა, ეხლა მივდივართ, რომ ციყვი უნდა ვიპოვოთ. ბანაკი ჩახ. არა, ვიდეოში ჩამჭა. წაგან ფრენბურთი ვითამაშეთ. არა, მოიცა ველაპარაკები, ხო? წაგან ფრენბურთი ვითამაშეთ, წავაგეთ. მე პირველად ვითამაშე, კარგად ვითამაშე. აი. ლუკა ჩემპიონატებზე დადის ფრენბურთის და ოჰო, ვერაფერი იქნა. მაგრამ იმდენად სწრაფად დაუჭირა ხარი მეს არის დებონი ნახერაფა რა გაიფასდა მართალია რომ მართალია მართამაც კითხვა რომ მე ვარაუდი მაქვსო მაგას ვითამაშე და მე ვერ ნახე. არა მეც ვარაუდი მაგრამ იმენა მესამე არგუმენტი მე რომ მომოვირო ეს ნიკა არის მეთქი დემონი არავინ არ დამეთანხმეთ და სად გამართლდა გამე იყო ეს მასტარსია რა და თამაში ესეც მესამე არგუმენტი ესეც მესამე არგუმენტი ო დაბრუნებული არ დამთავრებია. არ და ხელში მეჭია. კაი ერთხელ შეიძლება ერთი დრაკი იყოს და შეიძლება ეგ მოიყავი რა, ამიტომ ამერთან გიშევთ დაუჯი. ახლა ჩვენ აქეთ რომ ვახედო პატარა ექსპერიმენტს გავაკეთეთ. აი, ოპ, ხედავ?
ეს არის უფ მეტკინა ბიჭო აბა როგორ გინდა სიცოცხლე შენი აი ალბათ ეგრე უნდა იყოს კაი ვეღარ გძნობ ჩე ხელს ვეღარ გძნობ გააჩერე არა გძნობ მაგრამ არის პულსი კუდარი ხარ გააჩერა გახსენი ახლა ესე უნდა ვიდგე რავი რამდენი ხანი გაკაჩო გაჩე გის ბიჭო 8 საათი გააგდრო 8 საათი რომ გვიცი მაგრამ რატომ უნდა უყურო 8 საათი გაიხსნება თუ არ გაიხსნება გაიხსნება კი არა გაჩერდება თუ არ გაჩერდება ვიღებ ესე ლაივს მოდი თუ ვინ ხო შეწუხდები აი ეს ერთს მოდი ხა ეს აი კიდე მოდი ეს იყო არტივი ვარიანტი მოიცად აი მეორე ხელზე გავაკეთე მოიცი თავიდან გავაკეთე არ ვიცი მე უმასწავლე რა გავაკეთე მოიცი დაი დავაკეთე შენ ხელზე გავაკეთე ახლა მათხოვე ეგრე არა ასე არა მიდი რო გამოჩნდა რამე ესე რო გამოჩნდა რამე მიდი გავაკეთებ სუსტად არ მახსოვს მაგრამ ეს ისე არ არის ისე არის კამერა ერთი ორი ონე ლამაზად შვები რა სიმეტრიული წარი არისო თომაც მე გაიგე წარი არისო არა პატარად დამეწოდა მე გამოჩნდა მოდი ფეხზე განახო მოდი ფეხზე განა მე არ მინდა რომ მე მოდი ჯიბეში კიდევ რა მიდო რაღაცა ეხლა მეტკინე კიდე ეს გავიარე ეს სო წანცდია აბა მე თუ მოვიხსნე ოუ მეტა რო უნდა მოიხსნა იზე კაი დაიცეთ შენოდა კაი მოიტანე ახლა 6 საათი აღარ უნდა სამჯერ დადება რაღაც აი ერთამ სტოპი ამას მე აედიტებთ ხო და დებთ ყავთ ბევრი გამომწერი ბევრი არა 907 ჯერჯერობით ამ ეტაპზე ერთი ამაზე დაკეცო ლამაზად თუ გინდა რომ ძალიან არ გეტკინოს მაგის რო გექნება ეხა დაჭრილი რო იქნება ეს დაკეცილი 900 ეხლა მოიტანე აი კეტი ხო აქ და მოდი აბა დააზუსტე ნახო კურსი როგორ აღარ გაეცი არა ეს არა სწორად და კაი ეს არის რა ქვია ამას ქართულად ეს ქართულად რა ქვია ნაჭერია რა ჩვეულებრივი ამის გაკეთება შარლის ვიდაც შეიძლება მაისურითაც შეიძლება ნებისმიერი დაჭრით და ეხა იქ გადაატრიალე ჯერ არ მოუჭირო ჯერ გადაატრიალე ეს გაიხსნა როგორ გადავა არა ო ვაიმე ის დამაწვა ხანი ჩაიო ხო ეგა შენკენ გაკეთე აპ გახსენი ხედავ რა ცუდია ეს ძალიან ცუდია გამოიხსნა ეს რატო დამაწვა კაი ანუ მივხვდი ხო არს მაგავიდი რაშვრები გორილ ბიჭო მოკლედ ძალიან მაგარი იყო ეხლა არის დაახლოებით რომელიც რა გახდა 8 საათი ცოტა მეტი ეხლა ისევ ციკთან 8 საათი ზუსტად და დილიდან აქ ვართ მოკლედ ძალიან მაგარი იყო მთელი ემოციები მთელი გართობა დასვენება სუფთა ჰაერი სად გარბი ხარ შემეცნება სანამ ამას დადებ შეიძლება ეს სპულები არ იყოს რა აღარ ყავს ხო არა ერთდღიანი ტურები 6-ღაა დარჩენილი რა რავი თბილისის გარშემო ასეთი გვერდია Facebook-ზე სადაც იდება ხოლმე ლაშქრობის ისინი დაახლოებით 3 დღით ადრე იქ უბრალოდ რეგისტრაციას გოვუმსაწვევით და მე უკვე ყველაფერი ინსტრუქცია წერია რა ქვევით და ესეთ რამეში შეგიძლიათ წამოსვლა თან ვის გამოუშვი თბილისში ოღონდ რა არ არის ძნელი და
რთული არა 2 კილომეტრიანი გზა არის. ხო, 2 კილომეტრიანი გზა არის და მორჩა. დამთავრებული. ახალი ხალხია, ბევრნი ხარ თან და უფრო ერთობი რა. ასე რომ უფრო მეტი გამოცდილება და გამოცდილი ხალხიც ბევრ რამეზე ლაპარაკი და მოკლედ ძალიან მაგარია ერთი სიტყვით. გირჩევთ, ეგეთი რამე ქნათ. გიორგი ნაზღაიძეც ვნახეთ და არ ვიცი ვიდეოში რამდენად ხდება, მაგრამ გიორგი ნაზღაიძესთან ვიდეო გამოვიდა, როგორც ახალ წელს შეგვერდით. ასევე ვნახეთ იამანი, ხო? დანების მოყვარული ადამიანი, რომელთან ერთადაც ყველა ვარიანტში გადავიღებთ ერთ ვიდეოს ჯერ დასაწყისისთვის და მე რომ ნახოთ როგორ გაგრძელდება, უკვე მრავალი ვიდეოც იქნება რა. ახალი ხალხი როგორც გითხარით, გართობა, დასვენება, შეატრიალებოდა რატო? და ყველაფერი ამათ ღირდა, დიახ. მადლობა რომ უყურებდით ვიდეოს, გამოიწერეთ, დაალაიქეთ, Instagram-ი, YouTube-ი, Twitter-ი, ასევე რა დავამკვიდროთ? Facebook-ზე დაგვამატეთ და Twitter-იც მაქვს, ბიჭო. Instagram-ის. Discord-იც არის, შეგიძლიათ გაწევრიანეთ თუ ტექნიკური რამე კომპიუტერზე ან ლაშქრობებზე თუ გაინტერესებთ რამე შეგიძლიათ Discord-შიც გაწევრიანეთ. მოკლედ, მადლობა. დღეისთვის სულ ეს იყო, შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით. აბა ჰე. შეხვედრამდე კი არა და დროებით კი.